30 წლიანი პაუზის შემდეგ დავბრუნდი ასტანაში, ყაზახეთში. Სოციალურ სამოქალაქის გახსნაზე ვიმყოფებოდი 1998 წელს. დღეს ჩამოსვლის მიზეზი სრულიად განსხვავებულია, ჩემთვის პირადად აღმატებული და ძალიან მნიშვნელოვანიც, რადგან საქართველოში ნომერ პირველი დეველოპერი იწყებს სრულიად სტრატეგიულ პარტნიორობას BI Group-თან, რომლის სათაო ოფისშიც ეხლა ვიმყოფებით ჩვენ და იწყება პარტნიორობა, რომელიც დასაბამს მისცემს სრულიად ახალ წარმოუდგენელ თანამშრომლობას. ორი სიტყვით რომ გითხრათ, BI Group-ი ეს არის რეგიონის და აზიის ლიდერი დეველოპერული კომპანია, რომელსაც მარტო 2025 წელს 2.400.000 კვადრატული მეტრის სამშენებლო ფართი აქვს ჩაბარებული და თავისი მასშტაბებით და პროექტების განხორციელებით მთელს დედამიწაზე დაწყებული ამერიკის შეერთებული შტატებიდან საამიროები, უზბეკეთის სხვადასხვა ქვეყნები მსოფლიოში ისმას დეველოპმენტის და მშენებლობის უპირობო ლიდერად აქცევს. და სწორედ დღეს BI Group-ის სათაო ოფისში აქ ასტანაში, ყაზახეთში ჩვენ გავიგებთ იმ უმნიშვნელოვანესი სტრატეგიული პარტნიორობის შესახებ, რომელიც იწყება Arki Groups და BI Groups შორის. დიდი მადლობა, მიხარია ასტანაში ჩამოსვლა და ის რომ ჩვენი შეხვედრა შედგა ამ ქალაქის გახსნაზე ვიყავი სხვათა შორის 28 წლის წინ. ჩემი მეორე ჩამოსვლა ასტანაში და ჩემთვის დიდი პატივია ვიყო BI Group-ის სათაო ოფისში და გმადლობთ ინტერვიუსთვის. მადლობა თქვენ. ჩვენი საუბარი მინდა დავიწყო კითხვით, რომელიც ქართულ აუდიტორიას, მათ ვინც BI Group-ს არ იცნობს კარგად, კომპანიას გააცნობს. რა შეგვიძლია ვთქვათ კომპანიის შესახებ, რომელსაც თქვენ ხელმძღვანელობთ და რომლის აქციონერიც ხართ? BI Group это компания. BI Group-ი არის კომპანია, რომელიც როგორც ჩვენს პრეზენტაციებში ვამბობთ ხოლმე, მხოლოდ სახლებს არ აშენებს. ჩვენ ვაშენებთ ქალაქს, ჩვენ ვქმნით ცხოვრების სტილს. ინგლისურად რომ ვთქვათ, lifestyles. რატომ? იმიტომ რომ დრო, როდესაც სამშენებლო კომპანიები მხოლოდ საცხოვრებელ კორპუსებს აშენებდნენ, წარსულს ჩავარდა. ჩვენი კლიენტებიც ამ სიტყვის კარგი გაგებით უფრო პრეტენზიულები და მომთხოვნები გახდნენ. ეს ჩვენც გვზრდის და გვთხოვს თანხმდრაში ვიყოთ ამ მოთხოვნებთან და ზოგჯერ წინაც გავუსწროთ მათ. თქვენ ადასტურებთ, რომ მომხმარებლების გემოვნება ბოლო წლებში ყველგან იცვლება, მათ შორის აქაც. Ну, на самом деле это очень хорошо. სინამდვილეში ეს ძალიან კარგია. მათი გემოვნება უკეთესობისაკენ იცვლება. მომთხოვნი კლიენტების წყალობით იცვლებიან არა მხოლოდ სამშენებლო კომპანიები, იცვლებიან დეველოპერები, იცვლება ქალაქის იერსახეც. საერთო ჯამში კლიენტებიც და კონკურენციაც ბიზნესისთვის ყოველთვის კარგია. ეს ზრდის წინაპირობაა. გეთანხმებით კი. ამ კონტექსტში ძალიან მაინტერესებს, როგორ დაიწყო თქვენი ბიზნეს პარტნიორობა საქართველოში ნომერ პირველ დეველოპერულ კომპანიასთან Arki-სთან. ეს არის პარტნიორობა, რომელიც შესაძლოა ახლა იწყება, მაგრამ საინტერესო სათავე აქვს და მე ჯერ ამის გაგება შევეცდები თქვენგან. როგორ დაიწყო ყველაფერი? ჩვენ რამდენიმე წლის წინ, დაახლოებით 10 წლის წინ, გადავწყვიტეთ, რომ საერთაშორისო კომპანია უნდა გავხდარიყავით. გასაგებია, რომ არც ბიზნესი და არც მსოფლიოში მიმდინარე პროცესები ყოველთვის გეგმის მიხედვით არ ვითარდება. არის ეკონომიკური აღმასვლისა და დაღმასვლის პერიოდები. გამოვიარეთ კორონავირუსი, 2022 წლის იანვრის მოვლენები ყაზახეთში. ამ ყველაფრის შემდეგ ჩვენ ყოველ ჯერზე ვუბრუნდებოდით ჩვენს სტრატეგიას და ახლა განსაზღვრული გვაქვს, რომ 2030-32 წლისთვის BI Group-ის ბიზნესის ნახევარი საერთაშორისო უნდა იყოს. Международным. დიახ, ამ გეგმაზე კომპანიის მისიაშიც წავიკითხე. И, соответственно, შესაბამისად ჩვენ რამდენიმე ქვეყანა გამოვყავით, სადაც ბიზნესის წარმოება გვინდა. ცხადია მნიშვნელოვანია ბაზრის პოტენციალი. ეს უნდა იყოს ისეთი ადგილი, სადაც რეალურად შევძლებთ ჩვენი წვლილი შევიტანოთ ეკონომიკისა და სფეროს განვითარებაში და ბაზარს ჩვენი სტანდარტები და ხელწერა ეთყობოდეს. ჩემთვის გასაგებია, რომ ყველა ბაზარზე არიან ძლიერი მოთამაშეები და სანამ გადაწყვეტილებას მივიღებთ, ვეცნობით პოტენციურ კონკურენტებს. ვარკვევთ, რა სიახლეების შეთავაზება და რა ნიშის დაკავება შეგვიძლია ამ ბაზარზე. ჩვენი სტრატეგიის გაწერისას თუ დეველოპმენტზე ვსაუბრობთ, რამდენიმე ბაზარი ავარჩიეთ. ეს არის ბაქო, თბილისი, დუბაი, მაიამი, ჰიუსტონი და კიევი.
ილიას და არქის გუნდს გამორჩეული ბიზნეს მიდგომები აქვთ. აღსანიშნავია, რომ გვაქვს საერთო ხედვა და დამოკიდებულება. ასევე არქი ჯგუფს ძალიან საინტერესო პროექტები აქვს და სხვათა შორის საკმაოდ თამამ გადაწყვეტილებებსაც იღებენ. ილია მაჩვენა Trump Tower-ის პროექტი და გულწრფელად ვიტყვი ყოჩახ. ეს მართლაც მაგარია. ყოველ ჯერზე, როცა თბილისში ვარ და მეტი დრო მაქვს ქალაქის დასათვალიერებლად, ვამჩნევ, რამდენი საინტერესო და თამამი პროექტი ვითარდება თქვენთან. რაშია ქართული ბაზრის მიმზიდველობა. აი თქვენ თქვით, რომ ვიდრე ამა თუ იმ ქვეყანაში BI გრუპი შევა, ყველა ბაზარს დეტალურად სწავლობთ. შეერთებული შტატებიდან დაწყებული, არაბთა გაერთიანებული საემიროებით დასრულებული, რა გიზიდავთ ქართულ დეველოპერულ ბაზარზე? რა ახალი იმპულსის მიცემა შეუძლია BI გრუპს საქართველოსთვის? რით არის ზოგადად საქართველოს მიმზიდველი? პირველ რიგში ეს მშვენიერი ქვეყანა. საერთო ჯამში საქართველოს მიმზიდველობას ქმნის პოზიტიური ცვლილებები, რომლებიც ქვეყანაში ბოლო 15-20 წლის განმავლობაში მოხდა. ეს ცვლილებები ბიზნესის გამჭვირვალობა, კორუფციის დაბალი დონე ძალიან მნიშვნელოვანია. მით უმეტეს, რომ ბოლო წლებში განსაკუთრებული ეკონომიკური ზრდა გაქვთ. შთამბეჭდავი შედეგები მიუხედავად იმისა, რომ ნავთობის ქვეყანა არ ხართ. მეზობლებსაც კი გაუსწავლეთ. ერთ სულ მოსახლეზე შემოსავალი უკვე $9,000-ია. უკვე 10,000-მდეა. ნავთობის გარეშე ერთ სულ მოსახლეზე $10,000 შემოსავალი. როგორც ხვდები, ეს ტურიზმის დამსახურებაცაა. ეს ძალიან მაგარია. Достижение туризма, да? ეს ის სისტემაა საქართველოში, რაც ისეთ ინვესტორებს იზიდავს, როგორც BI Group და თქვენ პირადად. მე მინდა კიდევ ერთ თემას შევეხო, არის თუ არა ამ დროისთვის კონკრეტული გეგმა, რას ააშენებთ საქართველოში. მოდი უფრო რო ჩავშალოთ, BI Group, როგორც თქვით, მრავალმხრივი ცხოვრების სტილის შემქმნელია. ამავე დროს აღნიშნეთ, რომ ინფრასტრუქტურის მიმართულებითაც რეგიონში ლიდერი ბრძანდებით. უკვე არსებობს კონკრეტული გეგმა, რას ააშენებთ თქვენს მთავარ პარტნიორთან, არქისთან ერთად? Ჩვენ გვაქვს კონკრეტული გეგმები ყოველ სტრატეგიულ ციკლზე. ახლა ვართ 2025-27 წლების ფაზაში. შესაბამისად 2027 წლამდე გეგმაში გვაქვს დეველოპმენტის განვითარება და საცხოვრებელი პროექტების მშენებლობა ამ ბაზრის უძლიერეს პარტნიორთან, არქი ჯგუფთან. ფიქრობ, როცა კონკრეტულ ქვეყანაში შევდივართ და სხვადასხვა შესაძლებლობებს ვხედავთ, ჩვენი სხვა ბიზნეს ერთეულებიც ერთვებიან საკუთარი მიმართულებების განსავითარებლად. ამ დროისთვის ჩვენი მიმართულება, რომელიც დაკავებულია ინჟინერიითა და კონსტრაქშენით, საქართველოში რამდენიმე პროექტს სწავლობს და თუ საინტერესო პროექტები იქნება, მათ განხორციელებასაც განიხილავენ. მნიშვნელოვანი იყო ერთ-ერთი ბოლო მოვლენაც. დუბაიდან ჩვენი კოლეგების MR-ის პროექტის გახსნა. წინათვეს თბილისის ცენტრში მათ სათავო ოფისს ვესტუმრე და მათი პროექტები შთამბეჭდავია. ეს დამატებითი სიგნალია ჩვენთვის, რომ სწორი გადაწყვეტილება მივიღეთ. Правильное решение. თქვენ საქმის კურსში ხართ, როგორ ყიდიან ისინი საკუთარ აქტივებს? კი. გულისხმობ იმას, რომ ინფორმაციის გავრცელების შემდეგ თითქმის ყველაფერი იყიდება. ერთადერთი მგონი მხოლოდ არ იყიდის უფრო სწრაფად. Да. Да. Ну, это первое, второе. ეს ერთ-ერთი მიზეზია. მეორე კი ისაა, რომ არ ვიცი კიდევ ვინ შეიძლება დაიტრაბახოს, რომ ყავს კლიენტები სხვადასხვა ქვეყნიდან. ილია წულაიამ ჩვენი ბოლო შეხვედრისას მაჩვენა არქი ჯგუფის გაყიდვების სტრუქტურა და მათ კლიენტებს შორის 30 სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები არიან. ეს მართლაც ძალიან მაგარია. Это супер. და ასე გრძელდება ამ დრომდე. Поэтому это подтверждение. ეს იმის დასტურია, რომ თქვენ უფრო ახლოს ხართ ევროპასთან ვიდრე ჩვენ. ახლა ერთად დაუახლოვდებით. დიახ. კიდევ ერთი კითხვა მაქვს. პირადად თქვენი გამოცდილებით, რომელიც 2007 წლიდან თქვენს პარტნიორებთან ერთად BI Group-ის საერთაშორისო მასშტაბის პროექტებზე მუშაობას უკავშირდება. რითგან სხვავდება საბოლოო პროდუქტი და თქვენი პროექტების კონცეფციები, რომლის განვითარებასაც საქართველოში გეგმავთ? Мы будем ჩვენ გავიმეორებთ ყველა იმ ნაბიჯს, რომლებმაც ამ წარმატებამდე მიგვიყვანა. პირველ რიგში ჩვენს კლიენტებზე ზრუნვა. ჩვენი მომხმარებელი პირველ ადგილზე უნდა იყოს, რადგან სწორედ ისინი გვიხდიან ხელფასს. თუ კარგ პროდუქტს ვქმნით, ისინი კმაყოფილები არიან. ყოველ კვარტალში კლიენტების კმაყოფილებას ვზომავთ და ამ დროისთვის ჩვენს კომპანიაში ეს მაჩვენებელი 65-იან ნიშნულზეა. 65 რატომ? იმიტომ რომ სხვა ბევრი კომპანიისგან განსხვავებით, ჩვენ ყოველთვის ვზრუნავთ ჩვენს მომხმარებლებზე. არ ვტოვებთ ჩვენს აშენებულ სახლებს. მაშინ როცა კანონით გარანტია 1 წელია, ჩვენ 15 წლის წინ ვთქვით, რომ ყველა ჩაბარებულ სახლზე ჩვენი გარანტია 3 წელიწადი იქნებოდა. ასევე ვამბობთ, რომ ღმერთმა არ
ქარქნას და კეთილმოწყობის ინფრასტრუქტურა ან სახლის ფასადი თუ დაზიანდა, რამდენი დროც არ უნდა იყოს გასული, თუნდაც 10 წელიწადი იქნება ეს თუ 20, მოვალთ, ვნახავთ და გავასწორებთ, რადგან ეს კომპანიის სახეა, ეს ჩვენი იმიჯია. გასულ წელს გამოვაცხადეთ, რომ BI-ის აშენებულ სახლებს 5 წლიანი გარანტია ექნებათ. სხვათა შორის ამის შემდეგ ყაზახეთში მიიღეს სამშენებლო კოდექსი და ბევრ პოზიციაზე კანონმდებლობით უკვე გათვალისწინებულია, რომ გარანტია 5 წელი უნდა იყოს. კონსტრუქციის ნაწილზე 10 წელიწადი და ასე შემდეგ. რეალურად ეს ყველაფერი ჩვენს კომპანიაში აქამდეც უკვე დანერგილი იყო. ამიტომ ვფიქრობ, რომ ერთ ადგილზე არ გავჩერდებით და უახლოეს მომავალში თუ კანონი 5 წლიან გარანტიას მოითხოვს, ჩვენთან ეს 7 ან 10 წელიწადი იქნება. აქედან გამომდინარე, კიდევ ერთი კითხვა ჩემგან ხარისხს უკავშირდება. ის, რასაც თქვენ ასე აფასებთ და კომპანიის მისიაში პრიორიტეტად გაქვთ განსაზღვრული. ჩემთვის მნიშვნელოვანია ვიცოდე კომპანიის აღმასრულებელი დირექტორისთვის. რა არის ხარისხი? რა თქმა უნდა, ჩვენი ხარისხი ამ ქვეყნის საშუალო ხარისხზე მაღალია. მაგრამ იდეალურები ჯერ არ ვართ, ამიტომ ერთ ადგილზე არ ვჩერდებით და ბევრს ვსწავლობთ. განსაკუთრებით ბევრს ვსწავლობთ იაპონური კომპანიებისგან. ჩვენ ძალიან ბევრს ვაკვირდებით იაპონურ გამოცდილებას. ვნერგავთ კაიზენის პრინციპებს, რომლებიც ჩვენს კომპანიაში 10 წელიწადზე მეტი ხნის წინ დავამკვიდრეთ. ეს არ არის უბრალოდ IT პროექტი, ეს არის კულტურა და ფილოსოფია, რომელზეც თანამშრომლებს ყოველდღიურად უნდა ესაუბრო. მით უმეტეს, რომ გუნდის შემადგენლობა მუდმივად ახლდება. ჩვენ ვატარებთ ტრენინგებს. პროექტების ხელმძღვანელებიდან პრაქტიკულად ყველა ნამყოფია იაპონიაში, რათა საკუთარი თვალით ნახონ, როგორ აქცევენ იქ ხარისხს ყურადღებას. სტუმრობთ წამყვან კომპანიებს. დაახლოებით 15 წლის წინ შევქმნით ზედამხედველობის ელექტრონული სისტემა. იაპონიაში ნებისმიერ თანამშრომელს, რომელიც დეფექტს დაინახავს, შეუძლია პროცესი სპეციალური თოკის მოკაჩვით გააჩეროს. ჩვენ შემთხვევაში ცხადია ეს თოკი არ არსებობს. ჩვენ გვაქვს სამშენებლო მოედნები, სადაც 200-ზე მეტი ადამიანი მუშაობს. შესაბამისად, ვირტუალური წითელი ხაზი გვაქვს სისტემაში. თუ სადმე კრიტიკული დეფექტი დაფიქსირდა, გენერალურ დირექტორთან მოდის წითელი შეტყობინება და პროექტი ჩერდება მანამ, სანამ პრობლემა არ გამოსწორდება. ეს სისტემა მუშაობს და გავლენას ახდენს საპროექტო გუნდის შეფასებასა და мотивაციაზე. ბევრი კომპანიისგან განსხვავებით, ჩვენ შევქმნით საკუთარი ხარისხის კონტროლის დეპარტამენტი. ეს კანონით სავალდებულო არ არის. კანონმდებლობით მხოლოდ ტექ ზედამხედველობა გვევალება, მაგრამ ხარისხის კონტროლის დეპარტამენტი ჩვენი კომპანიის გადაწყვეტილებაა. ეს დეპარტამენტი ჩვენი მომხმარებლების თვალებია. ისინი აკონტროლებენ პრაქტიკულად ყველა სამუშაოს, რომელსაც კლიენტი საბოლოოდ იბარებს. ანუ ისინი იცავენ ჩვენს კლიენტებს. სინამდვილეში კლიენტიც კი ვერ ამჩნევს ყველა ხარვეს ბინის მიღებისას. ჩვენ შევქმნით სისტემა, რომელიც მის ნაცვლად ამოწმებს ბინას. არსებობს მთელი სია, როგორ უნდა ჩაიბაროს ბინა და ეს ყველაფერი ჩაშენებულია ჩვენს Big Up სისტემაში. ჩვენ არ ვეუბნებით კლიენტს, აი შენი ბინა მოაწერე ხელი და დაგვივიწყე. არა. შედი სისტემაში და იქ დაგხვდება 55 პუნქტი, რომელიც უნდა შეამოწმო. Когда я готовился როცა თქვენთან შეხვედრისთვის ვემზადებოდი, ძალიან დამეხმარა თქვენი პოდკასტებიც, რომლებსაც პირადად უძღვებით, თუმცა ყველაზე მთავარი, რაც შევნიშნე, გახლავთ ის, რომ ხშირად საუბრობთ იაპონიაზე და განსაკუთრებულ ყურადღებას ამახვილებთ ახალ ტექნოლოგიებზე, მათ შორის smart ტექნოლოგიებსა და ციფრულ ინფრასტრუქტურაზე. ამ ყველაფერმა როგორ იმოქმედა BI-ზე და მშენებლობის ხარისხზე? თუ ბოლოს სიახლეებს გაეცანით, გასულ წელს 2.5 მილიონ კვადრატულ მეტრზე მეტი საცხოვრებელი ფართი ჩავაბარეთ. ახლა მშენებლობის პროცესში 4 მილიონ კვადრატულ მეტრზე მეტია. ცხადია, ასეთი მასშტაბების მშენებლობა გამართული სისტემისა და IT ტექნოლოგიების გარეშე უბრალოდ შეუძლებელი იქნებოდა. 2012-14 წლებში დავფიქრდით, რომ ადამიანური ფაქტორების მინიმიზაცია მნიშვნელოვანი იყო პროექტის წარმატებისთვის. წარმატებაში არ გულისხმობ მხოლოდ მოგებიანობას, არამედ ჩაბარების ვადებსა და მშენებლობის ხარისხსაც. ამის გათვალისწინებით 2014 წლიდან დამნერგეთ ელექტრონული ტექ ზედამხედველობა და ყველა დეფექტის ფოტო-ვიდეო მასალით აღრიცხვა, რომელიც მონაცემთა ბაზებში დაგროვდა. ახლა უკვე ყველაზე დიდი მონაცემთა ბაზა გვაქვს, რომელიც დეველოპმენტის მიმართულებით შევაგროვეთ. ალბათ ტოპ 3-ში ვართ მათ შორის, ვისაც მომხმარებლებსა და სამშენებლო ობიექტებზე ასეთი მოცულობის ინფორმაცია აქვს. ახლა კი ვიწყებთ ამ მონაცემთა ბაზებისა და ხელოვნური ინტელექტის დახმარებით შედეგების მიღებას. ბოლო წლებში ხელოვნური ინტელექტი მნიშვნელოვნად განვითარდა და ალბათ უახლოეს წლებში მისი ეფექტურობა 10-20 ჯერ გაიზრდება. ჩვენი შეგროვებული მონაცემები კი გვაძლევს ანალიზის საშუალებებს. როგორ მივიღოთ
უკეთესი სტანდარტები და როგორ გავაუმჯობესოთ გადაწყვეტილებები. ახლა ყველაფერი, რაც ეხება AI სერვისს, ჩაშენებული გვაქვს. ტექნოლოგიები გამართულია და მუშაობს Big Up პროგრამა. ჩვენთან პრაქტიკულად ყველა გაყიდვა, ყველა ხელშეკრულება, ყველაფერი ქაღალდის გარეშე ამ სისტემაში კეთდება. მომხმარებლების უკავშირიც აპლიკაციაში ფიქსირდება. ვიცით, რომელი განაცხადი როდის შემოვიდა, რამდენი წამის შემდეგ გასცეს პასუხი და რამდენი საათის შემდეგ გამოსწორდა პრობლემა. Сервиса клиента сейчас есть в системе. Резюмирование этой части нашей. ჩვენი ინტერვიუს ამ ნაწილის შეჯამებისთვის შეგვიძლია ვთქვათ, რომ BI გრუპისთვის ნომერ პირველ პრიორიტეტად ტრანსფორმაცია და ამ ტრანსფორმაციის ბოლომდე მიყვანა რჩება. როგორც საერთაშორისო კომპანიისთვის, ასეა. და კიდევ ერთი კითხვა, მინდა დავაზუსტო, 4 მილიონი კვადრატული მეტრი მიმდინარე მშენებლობაა, ხოლო 2.5 მილიონი კვადრატული მეტრი გასული წლის შედეგი როგორც ჩაბარებული მოცულობებისა? И 2 миллиона было в прошлом году. Да, 2,5. Я все правильно. დიახ, ახლა მშენებლობის პროცესში 4 მილიონ კვადრატულ მეტრზე მეტია. ხოლო წლის ბოლოსთვის დაახლოებით 3 მილიონ კვადრატულ მეტრამდე იქნება ჩაბარებული და დარწმუნებული ვარ, ეს 3 მილიონი კვადრატული მეტრი ცოტათი კიდევ უკეთესი იქნება ვიდრე გასული წლის 2.5 მილიონი იყო, რადგან ჩვენ ერთ ადგილზე არ ვგავართ. Да.